ერი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერი იღებს უშუალო გადაწყვეტილებებს ეკლესიის ცხოვრებაში. ერი ირჩევს ეპისკოპოსს, ერი ირჩევს სამდელო პირს. ერი არის ცენტრში, ეკლესიის ცენტრში და ცოცხალი მონაწილე აი ამ ყოველივის. ეს იყო ჩვენ ეკლესიაში, საქართველოს ეკლესიაში. ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი ცნობილი ჰაგიოგრაფი არის გიორგი მერჩულე. მერჩულე არის მერჯულე, ანუ ერის ადამიანი, რომელიც გასწავლულია ჯულში და თანამედროვე ნიტვით არის თეოლოგი. და გრიგოლ ხანძთელის თანამედროვე მოღვაწეთა შორის ამ შემთხვევაში სამდელო და საერო დაზია საუბარი არ მოიძებნა ადამიანი ისეთი ცოდნის მქონე, როგორც იყო ერის ადამიანი გიორგი მერჩულე, ანუ მერჯულე, ანუ თეოლოგი, და სწორედ მას დაევალა, რომ აღეწერა ჰაგიოგრაფია და დაწერა კიდევ ასე არის უნივერსალური ძეგლი, არამარტო სასულიერო მწერლობაში, არამედ ზოგადად მწერლობაში. ასე რომ ერის კაცის მნიშვნელობა ეკლესიაში ყოველთვის გამოკვეთილი იყო.